ג'אזיס שסרונבה, ומח לסיוסטטובה. ג'אזיס מוסמן, גנון ביסאו כתסותרפיה. רדיו עם מדיס פירדה פילטרשיה, אותר דעתי שולי, דם ניסי, ג'אזותרפיה. Салам შუდებს, მე გესალმები ყველას, პოალ ჯაზის დრო რადიო მედის ტალღაზე. დღეს უსმენთ ერთად ძალიან საინტერესო კოლექტივს, კვინტეტს, რომელსაც The Jazz Crusaders დაარქვა თავის დროზე უეინ ჰენდერსონმა 60-იანი და 70-იანი წლების ერთ-ერთმა ყველაზე გამორჩეულმა ტრომბონისტმა, ანაჟირების დიდოსტატმა და კომპოზიტორმა. Jazz Crusaders ის ასე ვთქვათ დისკოგრაფია არც თუ ისე მდიდარია, იმიტომ რომ თითოეული წევრი, ვინც იცნობთ ამ კოლექტივს, მოგეხსენებათ, რომ თითოეული წევრი აი ამ კვინტეტისა თითოეულ წევრს ჰქონდა და ზოგმაგანს დღემდე აქვს ძალიან წარმატებული ინდივიდუალური სოლო კარიერა. The Jazz Crusaders იკრიბებოდა მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ საფესტივალო პროგრამების ჩასაწერად იქნება თუ წარსადგენად მსმენელისთვის და ძალიან საინტერესო ალბომი გამოვიდა 1968 წელს Jazz Crusaders-ის, რომელსაც ეწოდება საფესტივალო ალბომი. 1966 წელს და 68 წელს გაკეთებული ჩანაწერები შევიდა ამ ალბომში, რა თქმა უნდა საფესტივალო ჩანაწერები ლაივ კონცერტებიდან. რამდენიმე თემა გახლავთ Pacific Jazz Festival-დან, რომელიც ტრადიციულად ტარდებოდა Costa Mesa-ში, კალიფორნიაში 60-70-იან წლებში და ასევე 1966 წელსვე ორი კომპოზიცია შევიდა ამ ალბომში, ორი კომპოზიცია, რომელიც შესრულდა Newport-ის ტრადიციულ ჯაზ ფესტივალზე და ასევე ორი კომპოზიცია უკვე 1968 წელს შელიმან ჰოლში, ლოს-ანჯელესში, სადაც ერთგვარი ჯაზ სერიები ტარდებოდა ხოლმე 60-70-იან და 80-იან წლებშიც. პირველი კომპოზიცია მინდა მოგასმენინოთ, ეს არის Pacific Jazz Festival-ზე ჩაწერილი თემა, კენი კოქსის ძალიან ცნობილი ნაწარმოები, Transdance, ვილტონ ფელდერი ტენორ საქსაფონი, უეინ ჰენდერსონი უკვე ჩემთვის ნახსენები ტრომბონი, ჯო სემპლი ფორტეპიანო, ჯო სემპლი, რომელსაც ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი და გულშემატკივარი ყავს ქართულ ჯაზის ქართულ მოყვარულთებში და ბასისტი ამ შემთხვევაში იქნება ჯიმი ბონდი, ხოლო დრამერი სტიქს ჰუპერი. არანჟირების ავტორი ამ შემთხვევაში გახლავთ უეინ ჰენდერსონი. დავიწყოთ მოსმენა Transdance, The Jazz Crusaders. Thank you.
პროფესიონალი მუსიკოსები ჯაზს უკრავენ. პროფესიონალი ექიმები ჯაზით კურნალობენ. ჯაზოთერაპია ოთარ დადიშვილთან ერთად. მოგვიანებით პირდაპირ ეთერში მე შეგახსენებთ რომ ჩვენ უსმენთ The Jazz Crusaders, უსმენთ საფესტივალო ალბომს, რომელიც 1978 წელს გამოვიდა. მოგახსენებთ იმასაც, რომ სხვადასხვა ფესტივალებზე ჩაწერილ კომპოზიციებს უსმენთ 1976-78 წლებში. პირველი კომპოზიცია Transdance, ამითი გაიხსნა ეს ალბომი და ჩვენც მოუსმენთ უკვე ამ თემას. შეგახსენებთ, რომ ეს ორი კომპოზიცია, ახლა მოუსმენთ ჩვენ კიდევ ნაწარმოებს Summer's Madness, ეს ორი თემა ჩაწერილია Pacific Jazz Festival-ზე 1976 წელს. Pacific Jazz Festival-ი ცნობილი და ტრადიციული ფესტივალი იყო, რომელიც კოსტა მესაში ტარდებოდა კალიფორნიის შტატში. გეტყვით იმასაც, უბრალოდ შეგახსენებთ შემადგენლობასაც, რომ ვილტონ ფელდერი არის ტენორ საქსოფონისტი, როინ ჰენდერსონი ტრომბონი, ჯო სემპლი ფორტეპიანო, ბასისტია ჯიმი ბენდი, ბასტერ უილიამსიც ძალიან ხშირად ჩნდებოდა ხოლმე ჯაზ კრუზეიდერში, ბასისტები ხშირად იცვლებოდნენ, ასევე ჰერბი ლუისიც, ჩვენ მოუსმენთ ამ მუსიკოსებსაც რა თქმა უნდა, და დრამერი არის სტიქს ჰუპერი, რომელიც შეუცვლელი დრამერი იყო ჯაზ კრუზეიდერსის არსებობის ისტორიაში 60-იან წლებში. გულისხმობ, შემდეგი თემა გახლავთ Summer's Madness, ეს ჯო სემპლის და უილ ჰენდერსონის თანაავტორობით შექმნილი ნაწარმოები გახლავთ. ძალიან საინტერესო თემაა და ასევე ძალიან საინტერესო იმპროვიზაციებს შემოგთავაზებენ სოლისტები. უსმენთ. Thank you.
Thank you.
ამას მე. ეს იყო კომპოზიცია Summer's Madness, კიდევ ერთხელ დავწუნდი რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანმა თავის საქმე დააკეთოს. აი ჯო სემპლის შემთხვევაში მართლაც ფანტასტიკური იყო ამ კომპოზიციაში ჯო სემპლი და მართლაც შეუდარებელია იგი, როდესაც The Jazz Crusaders-ში მოღვაწეობდა და როდესაც იგი უკრავდა კლასიკურ ჯაზს, ანუ ეს მისი საქმეა კლასიკური ჯაზის დაკვრა. რაც ძალზედ კარგად გამოდის და არა ის დაუშვათ, მე მინდა ბოდიშ მოუხადო ყველას, ვინც თაყვანისმცემელია ჯო სემპლისა, მეც პატივსცემა მუსიკოს და ნამდვილად არ არის მისი საქმე ეს კროსოვერები და ეს კომერციული მუსიკა და მოდერნ კრეატივები და მილიონი კიდევ ესეთი დაუსაბუთებელი სახელწოდებები მიმდინარებებისა ჯაზისა, რომელიც ჯერ არ არსებობს და უკვე რაღაც ტერმინებს იგონებენ. ანუ ჯო სემპლის საქმეა ეს, ასე ჩვენ ახლა მოусმინეთ, სადაც იგი ნამდვილად გამორჩეულია. მართლაც ძალიან საინტერესო იმპროვიზაცია შემოგთავაზა კომპოზიციაში Summer's Madness. განვაგრძოთ მოსმენა, შემდეგ თემას მოусმინოთ ერთად, უკვე Young Rabbits ალბათ შეიძლება ითქვას, რომ არის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი ერთგვარი Jazz Crusaders-ის, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ასრულებდნენ ამ კომპოზიციას 60-იან, 70-იან წლებში Jazz Crusaders-ი, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კვინტეტი იმ პერიოდში. ეს თემა უკვე ჩაწერილია ნიუპორტის ჯაზ ფესტივალზე იგივე 1966 წელს და ერთადერთი ცვლილება არის კვინტეტში ჯიმი ბონდის ნაცვლად ბასისტი ამ შემთხვევაში იქნება ჰერბი ლუისი, უილტონ ფერლდერი, უეინ ჰენდერსონი, ჯო სემპლი და სტიქს ჰუპერი უცვლელები შეუცვლელები არიან ამ შემთხვევაში. უსმენთ თემას, რომელიც უეინ ჰენდერსონის შექმნილია, სხვადასხვანაირად ასრულებენ ხოლმე ამ კომპოზიციას Jazz Crusaders-ის წევრები. მე მოგახსენეთ, რომ ედგვარი სავიზიტო ბარათია თქო, არსებობს სხვადასხვა ტიპის დამუშავება ამ კომპოზიციასა, როგორც ჯაზ ფანკური, ასევე ბიბოპური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა აი ამ ფესტივალზე, ნიუპორტის 1966 წლის ჯაზ ფესტივალზე, Young Rabbits-ი შესრულება არის ყველაზე მიახლოვებული მის კლასიკურ საალბომო ვერსიასთან. უსმენთ The Jazz Crusaders-ი Young Rabbits.
ჯაზის შესრულება, უმაღლესი ოსტატობა. ჯაზის მოსმენა, გემოვნების საუკეთესო თერაპია. რადიო იმედის პირდაპირ ეთერშია ოთარ დადიშვილი და მისი ჯაზოთერაპია. მინდებით პირდაპირ ეთერში ამდენი ამბის მერე თუ კი გახსოვთ იმეს, რას უსმენთ და რას ვაკეთებთ დღეს, ძალიან კარგი თუ არა და შეგახსენებთ, რომ ვიჯას კრუზეიდერსი, ეს კვინტეტი გახლავთ დღეს ჩვენი გადაცემის თემა. უსმენთ ძალიან საინტერესო ალბომს, რომელსაც საფესტივალო ალბომი ეწოდება, 66-68 წლებში ჩაწერილ კომპოზიციებს უსმენთ და ახლა სწორად რომ 68 წელს ჩაწერილი თემა მინდა მოგასმენინოთ. 19 ივლისს შელიმან ჰოლში, კალიფორნიაში, ლოს-ანჯელესში ჯაზ სერიის დროს, ერთ-ერთი ჯაზ სერიის დროს გამოვიდა ჯაზ კრუზეიდერსი, შემდეგი შემადგენლობით უილტონ ფელდერი ტენორ საქსოფონი, უეინ ჰენდერსონი ტრომბონი, ჯო სემპლი ფორტეპიანო, ამ შემთხვევაში ბასტერ ვილიამსი ბასისტი და დრამერი სტიქს ჰუპერი, რომელმაც თუ გახსოვთ იანგლებიჩი კომპოზიციას, რომელსაც ჩვენ მოუსმინეთ საინფორმაციო გამოშვებამდე, იანგლებიჩი პატარა სასწაულიც კი ჩაიდინა, არაჩვეულებრივი დრამერია, დამეთანხმებით ალბათ, მაინც იცნობთ კარგად სტიქს ჰუპერს და დამეთანხმებით ისინიც, ვინც დღეს პირველად მოუსმინეთ მის იმპროვიზაციას თემაში იანგლებიც. შემდეგი კომპოზიცია გახლავთ ვილტონს ბუგალუ, ეს ვილტონ ფელდერის საქსოფონისტის გუნდების წევრის თემა გახლავთ, რომელიც მან სპეციალურად ჯაზ კრუზეიდერსისთვის შექმნა. თვითონვე გახლავთ, იგი არანჟირების ავტორიც და ის გადაგვრჩენია რომ მოუსმინოთ ამ ნაწარმოებს. ძალიან საინტერესო თემაა, ვინც პირველად უსმენთ ამ კომპოზიციას, გარწმუნებთ რომ ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებთ. ჯაზ კრუზეიდერსი, უილტონს ბუგალუ უსმენთ. Thank you.
დღესათვის სულ ეს იყო ჩვენი რაღაცა თავის ლოგიკურ ფინალს მიახლოვდა. მე უნდა დაგემშვიდობოთ, გეტყვით ასევე, რომ თქვენ შეგიძლიათ გადაცემის ჩანაწერს მოუსმინოთ ჩვენი ფეისბუქის გვერდზე ჯაზოთერაპია რადიო იმედი და ვინმეგობრდით ამ გვერდზე მოგწერეთ. შეგიძლიათ გვითხრათ ვისი მოსმენა აქ სურთ შემდეგ გადაცემებში და მე აუცილებლად თქვენ თხოვნებს გავითვალისწინებთ, ან სტუმრად მიმინებავთ რომ იყოს, ვის მოუსმენდით დიდი სიამოვნებით. ამას ყველაფერს გავითვალისწინებთ და მოდი ერთად გავაკეთოთ, ერთად შევქმნათ გადაცემა ჯაზოთერაპია. დიდი მადლობა ყველას, უსმინეთ ჯაზს, იყავით ჯანმრთელები, კარგად. პროფესიონალი მუსიკოსები ჯაზს უკრავენ. პროფესიონალი ექიმები ჯაზით კურნალობენ. ჯაზოთერაპია ოთარ ტატიშვილთან ერთად.